ჩვენთვის ხაზე ვაყენებ კანონისფერეს უცხოური გავლენის გამწვავებას. შესაბამისად მეორე ბოსმენი თვითონ ჩართოთ კეჭისხის რეჟიმი. 10 მარტი პარლამენტის თავმჯდომარეს სხდომის დასრულება ისე ეჩქარება სიტყვებს შორის არ სუნთქავს. ყურადღება მიმდინარეობს რეგისტრაცია. Შავი დღე ქართული ოცნებისთვის, ოფიციალური და არაოფიციალური მოსკოვი ივანიშვილის გუნდით იმედგაცრუებულია. საქართველოში რუსული რეჟიმი დაკანონებიდან 36 საათში გაუქმდა. რეგისტრაციის საკითხები ამოწურულია, სხდომა დახურულია. Კიდევ რამდენიმე სიტყვა ამოუსუნთქავად. ასე დასრულდა ყველაზე მოკლე სხდომა საქართველოს პარლამენტის ისტორიაში. ასე სულმოუთქმელად დაასრულა ქვეყნის ახალმა თაობამ შავი დღეები ქართული დემოკრატიისთვის. 6 მარტს ქართული ოცნების შავრაზმელები პარლამენტთან დილაბნელზე გამოჩნდნენ. იმ დღეს იურიდიულ კომიტეტს რუსული კანონი უნდა განეხილა. ისინი შენობაში გვერდითა შესასვლელიდან შეუშვეს, ცენტრალური არ მუშაობდა. იმ დღეს პარლამენტის გარშემო ყველა ქუჩის ყველა პარკინგი პოლიციის და სუსის მანქანებით იყო დაკავებული. რამდენადაც ცნობილი იყო, კომიტეტის პარალელურად აქცია იგეგმებოდა. სიტუაცია უჩვეულო იყო თავად პარლამენტშიც. დაკეტილი იყო საშუთა ბიურო, გამართული იყო შენობის ლიფტები. დერეფნები ბლოკირებული ჰქონდათ ადამიანებს, რომლებსაც არ ეცვათ უნიფორმა, არ ამხელდნენ ვინაობას. პარლამენტის წევრები აქედან. არ შეიძლება, დაკეტილი. ვინმე არის ყველა წარმომადგენელი, ვინ გვაქვს ჟურნალისტად, ვის უშვებს და ვის არა. რომელ უფხებას წარმოადგენ. აპარატი სამშობლოდ ჩემ ოთახში არ მიშვება. ჩემ სამუშაო ოთახში, აი აქ 37 ოთახში არ მიშვება. იქით ამ ხრიდან გამომიშვეს აქეთ, აქედან მეუნებიან, რომ იქიდან მოდიო. გადაადგილება შეზღუდული იყო მედიისთვის, მაგრამ არა უცნობი პირებისთვის, რომლებიც ასევე არ ამხელდნენ თავის ვინაობას. დატოდუმ ხართ უკაცრავად. შეგიძლიათ გიპასოთ. მინდა გიშვათ საშვი, შეგიძლიათ ვთქვათ. ქენ საშვი ხა? აი როგორ შეგიძლიათ? საშვი ჩეთ ხართ, შეგიძლიათ გიქრათ. სხდომა ნახევარი საათის დაგვიანებით დაიწყო რამდენადაც დარბაზში, რუსული კანონის იმდენი მოხალისე დამცველი შეიკრიბა, ადგილები დეპუტატებისთვის არ დარჩა. აქცია კი პარლამენტის გარეთ წუთი წუთზე დაიწყო. ის რაც პირველი რესპუბლიკის დარბაზში ხდებოდა, ხელმეორე გასაბჭოების ტოლფასი იყო. ამერიკული აგენტების შესახებ კანონი განიხილება პირველი. ხთოთ? მადლობა. ამერიკელი აგენტების შესახებ რომელი კანონი განიხილება? ეს არის რუსული კანონი. მოიტყუებით. ანუ პროექტს აგენტი არის რუსული კანონი. ბატონო გიორგი, სახე გააკონტროლეთ, სახე გააკონტროლეთ. შემდგომ გაფრთხილებაზე დატოებ დარბას. ჩამიგდეთ მიკროფონი. მეც მაქ ლაპარაკის უფლება ამ პარლამენტში. არ გინდა ჩინარში შესვლა. სალომე სამადაშვილს გაფრთხილებული ხართ, ქალბატონო სალომე ასევე. ქალბატონო ანა გაფრთხილებული ხართ ასევე. დღის ეს რიგი. კაი, სამშობლოს უსამშობლო ხარ. უსამშობლო ხარ შენ. შენ ხარ უსამშობლო. აი ეგა ხარ. უსამშობლო. ეს არის რუსული კანონი. რუსული კანონია. არა რუსულ კანონს. კარგი. თქვენ წარმოადგენთ რუსულ კანონს. უკაცრავად საქართველოს პარლამენტი წევს მიკროფონს როგორ უთავს. ცირე ტექნიკური შეცვლა. გეკითხებით, უკვე წინააღმდეგობას უწევს მანდატს, გააბძანდით, გთხოვთ. ამ კანონს რა სახელით არ უნდა დავარქვათ და თქვენ რომც დაარქვათ. ქალბატონო თამარ, თქვენ გაქვთ ეხლა რა წესი, რატოში ლაპარაკობთ? სად გაიზარდეთ, ვინ ხართ ხალხო? კომიტეტის ხდომაზე ოპოზიციის გამოსვლებს რუსული კანონის წინააღმდეგ მარტივად ახშობდნენ მიკროფონის გამორთვით, ხოლო ვინც ბიოლოგიური ხმის გამაძლიერებელს იყენებდა, ანუ ხდომაზე საჭიროზე ხმამაღლა გამოდიოდა, გამოდიოდა ხდომიდანაც ძალის გამოყენებით. ანრი ოხანაშვილი იქამდე მივიდა, რომ სიტყვას არ აძლევს დეპუტატებს, უბრალოდ კითხვის დასმის საშუალებას არ გვაძლევს. სამადაშვილის კამეთ გამოაძლევს საშინელი კადრები. შეუძლია ძალის გამოყენება, შეუძლიათ რა ეს სუსის თანამშრომლები მოიყვანონ. არც ერთი მანდატური არ არის, არც ფორმა არაცვია. აი ვინ არიან იცნობ? დარწმუნებული ვარ აი ამ ფიჭების დიდ უმრავლესობას რუსების წინავდე გეკრება ნაომარი, ნაბძოლი, დედაზგებიცები გული მეწვის. აი ამას შეხედეთ. და ეხა იცავენ პუტინს. საპირფარეშოშიც დაწავიდეთ, სპეციალური დაცვის სამსახურის თანხმობით გვიშვებენ. დღეს რუსიფიკაციას უყურებთ ჩვენ ამ პარლამენტში. ხმის რეჟისორთან ერთად ყოჩაღობდა ტელერეჟისორიც. კადრს თვლიდა.
თუმცა არ გვიჩვენებდა მიკროფონ გამორთულ დეპუტატს, რომ არტიკულაციითაც არ მიმხვდარიყავით, რისი თქმა უნდა. Კოლეგებო, თქვენ შორის ჯერჯერობით ვერ აღმოჩნდა ვერავინ, ვინც შეძლებს თქვას არა. Მადლობა ბატონო არმას, თქვენ არ გინდათ ბატონი რაკლიჩი, ხმას დაუწიეთ, ხმას დაუწიეთ. გაიხედეთ აი ამ სულათებისკენ, თითეულ მათგანს. დაწყებული პირველიდან დამთავრებული ბოლომდე უცხოეთის გავლენის აგენტი ერქვა. ჟორდანიას, რამიშვილს, თაყაიშვილსაც, ბატონო ფრიდონ, თქვენ ძველი კაცი ბრძანდებით, თქვენ გახსოვთ, რაც მოიტანა, რა უბედურება, რა ტანჯვა, ვაება, აი ამისთანა იარლიკების მიწებებამ. ეს არის პირველი რესპუბლიკის დარბაზი. ეს არ არის ბოლშევიკური რეჟიმის დარბაზი აქა. ნახეთ, სხვა ფორმატში როარ გადაიზარდოს. არა, სხვა ფორმატი რა შუაშია კაცო ლაპარაკო. შემდგომ ჩდება სურვილი აზრის დაფიქსირების. თუ ეს რუსული არ არის, ოღონდ ბოლო ვერსიით და არა 2012-ის ვერსიით. რატომ მიიღეთ თქვენ რომ აი კახა გოგოლაშვილი არის მაგალითად უცხო ქვეყნის აგენტი? არის მკვლევარი, არის მკვლევარი. როგორ ხა უცხო ქვეყნის აგენტი თუ არის რონდელის ფონდი, კახა გოგოლაშვილი ის არის ციდან ჩამოფრენილი ანგელოზია, რას მეუბნები? აგენტი არა, ჯაშიში არ ამეთ. არა, არა, თქვენ რაც არ უნდა ხა აღწითეთ ეს რუსული ამბავი პუტინის მაგას იძახთა, რომ აგენტი არ არისო, ჯაშუში ო, მარა ჯაშუში ხა, აბარაჯანდაბა ხა. მთელი საბჭოთა წარსული მაგია, რომ აგენტები ჯაშუშები არიან. ნუ ამტკიცებთ მაგ სისულელეს ხა, არავის არ ჯერა. ამ დარბაზში უკვე გაიჟღერა ჯაშუშობაზე, გაიჟღერა თითის ქნევაზე ორგანიზაციების ხალხის ძალის განცხადებები გვეუბნება უკვე ამერიკულ აგენტოკრატიას და ამერიკული აგენტების გამოვლენაზე. დღეს უკვე ჩვენ ნახეთ ქუჩებში პლაკატები, პოსტერები, სადაც კონკრეტული სამოქალაქო ორგანიზაციების წარმომადგენლები არიან გაკრულები და ქვეყნის წრებათ არიან ისინი დასახულები. დამკანონებლებსაც აქვს ორი პრინციპული პრობლემა, რომ ის ადგილობრივ ორგანიზაციებს ნათლავენ გარე აქტორებად, ნათლავენ გარე ინტერესების მატარებლებად. მეორე სერიოზული პრობლემა, ეს კანონპროექტი პირდაპირ ჩვენ საგარეო პარტნიორებს ეუბნება, რომ ისინი არიან უცხოები. ოჯახს, რომლისგანაც ჩვენ უნდა ვისწრაფოდეთ, ეუბნება, რომ ისინი არიან უცხოები. აი მეტი ვინ შეიძლება გვითხრას ეს, რომ თქვენ დარწმუნდეთ ამაში, რომ კანონპროექტი არის დამაზიანებელი, მავნებლური და ნამდვილად რუსული, იმიტომ რომ რუსეთში სწორედ ეს მოხდა. ჯერ დაიწყო სამოქალაქო სექტორის ხავერდოვანი შეზღუდვა, ჯერ დაიწყო აი ასეთი კანონის შეზღუდვა და მერე უკვე როცა დელეგიტიმირებული იყო სამოქალაქო საზოგადოება, მერე უკვე დაიწყო უხეში სისხლის სამართლებრივი ზომების გამოყენება. მადლობა. კუბილიუმში თუ იტყვით, ეგრევე დაუფიქდებით. მეტმა ვინ უნდა გითხრათ, რომ ეს კანონპროექტი არის კუბილიუმსმა? რას ნიშნავს ვინ უნდა გითხრათ? კუბილიუმსმა უნდა თქვას და ანაფოტიკამ, რომ კანცი მიეცეთ ერთი კანცი მადლია. რუსულს რატო ეძახიან? იცი, იმიტომ რომ ქართული არიციან ამართმა რა არის რა. სამშო უსამშობლო ხალხია, დაკარგული აქვს. აი ქართულ, იმიტომ ეძახიან რუსულს, იმიტომ რომ ვერ წარმოუდგენიათ როგორო ევროკავშირის ელჩებმა გითხესო და როგორ ვერ წარმოუდგენიათ. მე ჯვარზე მაწვეს ბიჭო, ჯვარზე რომ თქვი რომ თვითმიზანი არ არის მეთქი ევროკავშირი მეთქი და ჯვარზე მასვი. დიახ, ჩემი თვითმიზანი და მგონია რომ ქართველი ერია, ქართველი ერის უკვდავებაა ჩემი თვითმიზანი. ქართულს ვერ იტან თქვენ გამაგებინე. მე მაგალითად ვის წარმოადგენ? ვის წარმოადგენ? ორწიგს გავიკითხავდი და მერე მოვიდოდი. არსლა? ციგნი რა შუაშია? სამშობლოს ღალა ციგნი არ ჩირდება. ამათ თქვენ განათლება გონია ციგნების საკითხვა და არ არის მარტო ეგ რა როიცოდე. არ არის მარტო ეგ. ჩემთვის ჩემ შინაგანათამაქ და მაგას ვერ უარყოფ და ევროინტეგრაციის სანუკვარი მიზნის მისაღწევად, კონსტიტუციური მიზნის მისაღწევად, ცალფეხზე და ყირამალად გომის მზადყოფნა მასხარა დაიგდო უმრავლესობამ და სანამ ისინი ამ სახელმწიფო საქმით იყვნენ დაკავებულები, გარეთ ვარსკვლავები ივანიშვილის კარმიდამოდან ცნობილ ოთხფეხა პერსონაჟებად იქცნენ. წუმპეში ვართ, შავ ბორბალზე ვტრიალებთ. მიგვათრევენ ისევ საბჭოთა კავშირში. მე ვარ აქ არანაირი პარტიის წარმომადგენელი, ვარ პენსიონერი. და მინდა გითხრათ, რომ არ მიყვარს სახალხო გამოსვლები და საერთოდ ვერ იდები ამას. დღეს კი გეთხვით, სულ გაყიდული ადამიანი არის ცოცხალი გვამი.
და ცოცხალი გვამები გმართავენ დღეს პარლამენტი ხარს. ეს ხო დიდი ხნის არჩევანია ქართველი ხალხის. ჯერ კიდევ ძალიან რომ ტრავახო ჩვენი წინაპრები, თუმცაც ასე დავშორდით. გასაბორდები ისინი. ჯერ კიდევ ახლა გორგასალმა თქვა, ნუ გადაუხვალთ ბიზანტიის გზას. 2022 წელს 15000 რუსული კომპანია დარეგისტრირდა საქართველოში. თქვენ მართლა ფიქრობთ, რომ საქართველოს მოქალაქეს არასამთავრობო ორგანიზაციის გამჭვირვალობა უფრო ადარდებს ვიდრე 15000 რუსული კომპანიის? ეს იქნება ჩემი კითხვა. არა, მე გთავაზობთ, რომ ეს მაპატია და სულელური კანონი არ განიხილოთ. რატო ახსენებს ამჯერჯერ რუსეთს? ბატონო თავმჯდომარე, პრობლემაა იმისთვის, ვისაც გიჭირთ გამჭვირვალობა, მეტი არავისთვის. გამონაკლისიო იქნებაო, ნუ წითელი ჯვარი და აგრეთვე სპორტული ფედერაციებიო. რატომ სპორტულ ფედერაციებში ისია გამჭვირვალე ყველაფერი, რომ მეტი გამჭვირვალობა არ გაინტერესებთ? თუ იმიტომ, რომ აქციებზე არ დადია სპორტული ფედერაციის წარმომადგენლები? შედალოცვილო, სიტყვის დაავისუფლებას ემსახურები, გამოხატვის დაავისუფლებას ემსახურები, ქვეყნის დამოუკიდებლობას და თავისუფლებას ემსახურები. ამის აგენტი თუ ხარ, შენ და დასავლეთი თუ ამისთვის გაფინანსებს და შენ ამას სამართლიანად, სწორად და მიზანმიმართულად ახორციელებ, გინდა აგენტი დაგარქვან, გინდა გავლენის ისე რა ქვია სუბიექტი დაგარქვან, ამას რა მნიშვნელობა აქვს? კანონპროექტის ავტორებსა და მათ დამხმარე რაზმს 9 საათი არ ეყო იმის ასახსნელად, რომ კანონი ქართული დემოკრატიის საფრთხეს არ წარმოადგენდა. პარლამენტის გარეთ მიმდინარე აქციის წევრებმა კი ეს პერსპექტივა 3-5 სიტყვაში ჩამოაყალიბეს. დანაშაული ებრძვის უთანასწორობას, პატიმრობა 5 წელი. დანაშაული ითხოვს ევროკავშირს, პატიმრობა 5 წელი. დანაშაული ეხმარება შეშმ პირებს, პატიმრობა 5 წელი. მონებო, რუსებო, მოღალატეებო სკანდირებდა ხალხი. ქართული ოცნება კი კანონ შემოქმედებაში იყო ჩაფლული. გამჭირვალობამ და დაფინანსების წყაროების გამჟღავნება თურმე როგორ ეშინია გარკვეულ არასამთავრობოებს და როგორ სრულ ისტერიაში აგდებს ის, რომ გაიგოს ხალხმა საზოგადოება, ვინ აფინანსებს ამა თუ იმ საქმიანობას. შეიქმნა ორგანიზაცია, რომელიც მოწოდებას საკეთებს, გადადგეს ხელისუფლება. ტექნიკური სამთავრობა შეიქმნას. მთელი რიგი საკითხები აქვს, სტრუქტურები, როგორ პოლიტიკურ პარტიებს. ჯგუფები, რომელიც უზრუნველყოფენ ამას. მერე რა, აი გამჭვირვალობით. ეს უნდა იყოს ყველაფერი სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე. ფრიდონ ინჯიას კანონპროექტი არ მოეწონა. პროექტში გათვალისწინებული ჯარიმა საკმარისი არ იყო. ბატონ ფრიდო, თქვენ ვიზიარებ პირდაპირ დაუხრიტოთ? რა საჭირო არის ახლა 25000-იანი ჯარიმის დაკისრება ან 5 წლიანი პირდაპირ დაუხრიტოთ? იმიტომ რომ ნახეთ, ჯერ ერთი, ანუ როგორ უკაცრავად თქვენ დეპუტატებთან ნუ შედიხართ კომუნიკაციაში. კომიტეტის ხდომა 6 მარტს 9 საათში დასრულდა. საპროტესტო აქცია კი პარლამენტთან უფრო და უფრო იკრებდა ძალას. თქვენ ვა პაპუაშვილი არის ყველაზე მხდალი სპიკერი, ვინც კი ყოლი ამ ქვეყანას. მე და თამ უნდა შევედით, ჯერ დაიმალა, არ ვიცი სად არის კარადაშია შემალული. დამალეს, ჩაგვიხშეს ლაივი, იმიტომ რომ ლაივი მქონდა ჩართული. არ შეხვდა, დაიმალა და მე ძალის გამოყენებით გამოგვაგდეს იქიდან. მაშინ დაგვიწყეს ხელით ტრევა, როდესაც მიტინგს ვიღებდით ზევიდან, სადაც გაფრთხილება მიდის და ჩვენ ვიცით რომ მიტინგს დაარბევენ. შალვა. ხო უნდა მოხვიდე ხოლმე პარლამენტში. ხო უნდა დაგველაპარაკო ყველას. მართლა არ გცხვენია, შეიშვილებს რას ეთქვი? ვინ არის ცუდად? ოპოზიციამ საზოგადოებას მოუწოდა მეორე დღეს დილის 10 საათზე პარლამენტთან კვლავ შეკრებილიყვნენ. ქართულმა ოცნებამ კი ფეისბუქი ღირსებით ევროპისკენ ბანერებით გადააჭრელა. შავი სამუშაო, კიდევ ერთი უტიფარი ტყუილი იმ დღეს მამუკა მდინარაძეს დაევალა. მან პირდაპირ ეთერში მკაფიოდ ხაზგასმით და ზედიზედ რამდენჯერმე გვითხრა, რომ მეორე დღეს აგენტების კანონის განხილვა არ შედგებოდა. მაგრამ დილის 10 საათზე შეკრებილმა მანიფესტანტებმა ძალიან არაორაზროვნად უპასუხეს. სახელის გატეხვას, ლაყი კვერცხების ლეწვა მოყვება, რისხვა, დაუმორჩილებლობა, უკან არ დახევა. კორუმი არის, ხნავა გახსნილია. 7
7 მარტს ჟიული შარტავას დაბადების დღეს სხდომა გაიხსნა. კოლეგო, დღეს ჩვენი კოლეგის გიორგი ცაგარიშვილის დაბადების დღეა და გთხოვთ მიულოცოთ, გილოცოთ ბატონ გიორგი. პირობის მიხედვით იმ დღეს მხოლოდ ომბუდსმენის კენჭის რა უნდა გამართულიყო. დადგენება მიღებულია. იმ დღეს პირობის თანახმად რუსული კანონი არ უნდა განხილულიყო და ვის უნდა გაებედა ეთქვა რომ 12 საათის წინ მიცემული სიტყვა სინამდვილეში იყო კიდევ ერთი სრულიად უღირსი პოლიტიკური თაღლითობა. Ეს იმავე კაცმა გააკეთა წუხელ აფრიალებული ბანერით ღირსებით ევროპისკენ. მოგესალმებით მეგობრებო. Უხეში პროვოკაცია არის ის, რასაც მიმართავენ სამშობლოს გამყიდველი ნაცები. წინ ევროპისკენ, დიახ, წინ ევროპისკენ, ეროვნული თავმოყარეობის შენარჩუნებით. წინ ევროპისკენ. აი ამ პაპუასობით ილაშქრებთ. იმ შარ დღეს ქართული დემოკრატიისთვის, როგორც 7 მარტს ამერიკის საელჩომ უწოდა, ქართულოცნებას სიტყვის გამოსვლების არც ხალისი ჰქონდა, არც დრო. რუსთაველი ზანზარებდა. მათ კი დიქტატურის დასარეგისტრირებლად სულ უფრო ცოტა დრო ჩებოდათ. 27 ქვეყნის წარმომადგენელი, 27 ქვეყნის ელჩი მოვიდა აქ პარლამენტში და პირდაპირ გაგიცხადათ ყველას და გითხრათ, რომ ეს კანონი არის რუსული კანონი და ამ ტიპის კანონის მიღებით საქართველოს შორდება ევროპულ პერსპექტივას, მაგრამ თქვენ სამწუხაროდ ხელი მოაწერეთ სამშობლოს ღალატს. დიახ, ეს არის ღალატი საქართველოს ეროვნული ინტერესების. ეს არის ღალატი. ნუ ყირიხართ, ჩუმათიყავით. ჩუმათიყავით. გააჩუმეთ ეს ხალხი პარლამენტის საბჭო. გააჩუმეთ ეს ხალხი. ეს ნუ ყვირიხარ, ნუ ყვირიხარ. კიდე ნუ იჭიმები ერთი. გადი ფეხბურთი ითამაშებითო რა. გადი. მიდი ბურთი გააგორე. ღალატზე ხელის მომწერი ადამიანი წამსვლელია ყველაფერზე. სამწუხაროა რომ ყაველოშვილი წავიდა, იმიტომ რომ საჩუქარი მქონდა მისთვის მოტანილი. მერე მივაწვდი, იმიტომ რომ ქვეყნის ღალატს წიგნის კითხვა არ სჭირდება, მაგრამ ქვეყანას რო არ უღალატო, ამას სჭირდება წიგნის კითხვა და ჩემი წიგნი მოუტანე რუსეთის ფარულ ომზე. რუსულ ენაზე, სხვათა შორის სამ ენაზე ეს წიგნი გამოცემული, იმიტომ რომ გაქცევა რომ მოუწევთ ამ ქვეყნიდან რუსეთის გარდა არც ერთ ექნებათ გასაქცევი და ივარჯიშოს ეგება რუსულად მაინც გინების გარდა სხვა სიტყვებიც ისწავლოს. რა შეეხება ასე ვთქვათ ომს, დღეს ჩვენს ქვეყანაში არის ერთადერთი ომის პარტია. ამ ომის პარტიას ქვია რუსული ოცნება და რუსი ხალხის ძალა. პასუხისგებლობები ვიმეორებ, იქნება პერსონიფიცირებული. ვერც ერთი სახელი და გვარი, ვინც იქიცის და აპირებს, რომ თვითი დააჭიროს აი ამ რუსულ საქმეს, პასუხისგებელი იქნება. ყველაზე მძიმე სასჯელს ვერ გაექცევით, კოლეგებო, და ამ სასჯელს ქვია პასუხისგებლობა საკუთარი ქვეყნის ისტორიის წინაშე, მათ შორის თქვენი შვილების წინაშე. მთავარი პრობლემა იცით რა არის ამ კანონის? რომ თქვენც არ იცით რა დაღებულობთ ამ კანონს. არავინ არ არის ჩემი აზრით ამ პარლამენტში ახლა ისეთი, რომ ზუსტად იცის რაში გვჭირდება აგენტების კანონი. მაშინ რა დაღებულობთ ამას? და ჩემი აზრით სწორედ ეს არის მთავარი პრობლემა არაფორმალური მართველობის. იქნება მთელი პარლამენტის შემადგენლობა, უმრავლესობა, რომელიც კანონს ღებულობს, რომელიც პროტესტებს იგერიებს, კოლეგებს შეურაცხყოფას აყენებს. მაგრამ თან არ იცის რატო აკეთებს ამას. ესმით? ყველა ეუბნება არას რუსულ კანონს. მარტო ხართ, მარტო ამ კანონთან. რუსულ კანონთან. და აი ამას ამართლებთ. სირცხვილია. არ ვიცი ან საკუთარ მშობლებს რა პასუხს გასცემთ ამ ყველაფერზე, ან საკუთარ შვილებს რა პასუხს გასცემთ. აი ამაზე იფიქრეთ. ამაზე დაფიქრდეს თითოეული თქვენგანი. იმიტომ რომ პასუხს მოგთხოვენ. ქართულმა ოცნებამ არჩევანი გააკეთა. სრული იზოლაცია თავისუფალი სამყაროსგან და ორი დღის განმავლობაში რუსთაველზე მოთარეშე რობოკოპებივით უნიფორმებიან ჯარისკაცებად იქცნენ. თითის დამჭერებად, რომლებმაც არ იფიქრეს, რას ეტყოდნენ თავის შვილებს, თავის ცოცხალ თუ გარდაცვლილ დედებსა და მამებს. თქვენი შვილებიც იქნებიან და კითხავენ რამოდენიმე წლის შემდეგ, რომ დედა, мама რატო გააკეთე ის, როდესაც ჩვენ სამშობლოს ესე უჭირდა, თქვენ მეორე მხარეს აღმოჩნდით. და არავინ არაპატიებს აი რამდენიმე ადამიანს თქვენთან ერთად ამ ევროპული გზიდან გადახვევას. თქვენი შვილები საზღვარგარეთ ხო სწავლობენ? თქვენ ხო დადიხართ საზღვარგარეთ ევროპაში? თქვენ შვილებს განათლება ხო აქვთ მიღებული საზღვარგარეთ? რატო უკეთებთ იმას, რომ ამ ქვეყანას ართმევთ ამ ადამიანებს თქვენ მომავალთაობას? 2008 წლის შემდეგ პუტინმა, რომელმაც იარაღით და ტანკები და აი
ro dabombevet vem viaktsia sakutar mizas ikitkha sakartveloshi rodis aris shemdegi archevnebi kidev gimeorebt putini amas aketebs ak ისე თქვენი ხელით, რასაც ჩადის იარაღის გამოყენებით უკრაინაში. დღეს დონეცკის ოლქიდან, აი მინდა განახოთ, ეს ჭურვი ჩემი ქვეყნის დამპყრობლებისკენ ჩემი სახელით გვარით, ეკა ხერხეულიძის სახელით დაეშურა, რომელსაც შეუმატებ გზავნილს. რუსკი კარაბ, იცი ნახოვი, ამიტომ ნებისმიერი მოქალაქე, რომელიც დღეს ცდილობ ქართველი ხალხის ნების წინააღმდეგ წაყვიდეთ, იცოდეთ, რომ რუსკი კარაბლის გზაზე აუცილებლად გაყვალდა. ეს არის ძალიან ახლოს. მე არავისი არ მიკვლის ამ დარბაზში. Agaravis, aravis arapes amtkhov. Ertsi adamiani mqavs kholot chem bavshobidan, es ari Keti Dumbadze. Da me velodebi Ketisgan gamosvas. Araprit armjera ro Lodar Dumbadzis shvili aemas moatsers khels. Pirveli mosvei to chartot Kenchesnis rejimi. To chartot. Oradgeba. Ketevan Dumbadze im 76-meci arigo. Is iqo ert-erti oridan, robelgats mogvianebit tkva rom sakartvelos meore gasapchoebas khmagi mistsa, magram teknikuri kharvezis gamo ar dafiksirda. Gevandeli sakitsebi ami gamotsovlia sdoba dakhrulia. Საქართველოს თანამედროვე ისტორიის ხარვეზე კი ამ ქვეყნის ახალმა თაობამ 36 საათში აღმოფხვრა. რუსული კანონპროექტი 1 ჩაგდებულია, რუსული კანონპროექტი 2 გამოხმობილი, მაგრამ რა ეშველება 78 ბიოგრაფიას? პასუხი საქართველოს ახალმა თაობამ იცის, ღალატს ვერ გამოითხოვ.